მოსახლეობა შეხვდა კოალიციის დეპუტატობის კიდევ ერთი კანდიდატის ზვიად ყვაჯანტირაზე შეხვდრა ურეკის შემდეგ ოზურგეთის რაიონის სოფელ ნაგომრისა და ძიმითის მოსახლეობასთან გაიმართა. ყვაჯანტირაზე ადგილობრივებს ქართული ოცნების სამომავლო გეგმები გაასნო. ჩვენ ვაგრძელებთ გეგმურ შეხვედრებს სამომჩივლებთან. როგორც ხედავთ, დრო ძალიან ბევრი არ აქვს, სულ 50 დღე დარჩა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამდე, მაგრამ მანამ ჩვენ მოვლად ხელისუფლებაში მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შევხვდეთ ჩვენს მხარდამჭერებს. ძალიან ცოტა სინამდვილეში ხალხი, იმიტომ რომ ბევრია წასული თურქეთში სამუშაოდ, ჩაის საკრეფად, თხილის საკრეფად. ახ დასახვების პრობლემა არის ძალიან პირველი გადასაჭრელი საკითხი და ჯერავს რომ რაღაცნაირად უკეთესობა ამ მხრივ იქნება და ამიტომ ეს ხალხი მოსული, ამიტომ საინტერესო საუბარი წარიმართა, არის შეკითხვები, არის პასუხი და ველოდება ცვლილებებს და უკეთესობას.